დილა მშვიდობისა, მოგესალმებით, გამარჯობათ, პატარებო, გამარჯობათ. გამარჯობა. დღეს ჩვენ შემოდგომას ვაცილებთ, იცით? დღეს და ხვალ ჩვენ გადაცემებს აქვს ბოლო სეზონის ბოლო, შემოდგომის სეზონის ბოლო დღეები და ვაცილებთ შემოდგომას. დამეხმარებით შემოდგომის გაცილებაში? აუცილებლად. ო, თანახმები არიან, რა დიდი კარგია. დღესასწაული. ნახეთ ეხლა აქ რამდენი რამე მოგროვილია. ნახეთ სულ ფოთლები ჩამოცვივდა, ტირიფმა დაყარა ფოთლები და აუზი სულ გაავსო, ნახეთ. სულ ფოთლებითა ეხლა მოფენილი. ჩვენი თევზებიც დამალა. ჩვენი თევზებიც დამალა. არა, არ უნდა მოვიღოთ. რად გვინდა ფოთლები, როცა გვაქვს ამდენი მომარაგებული. მე ზურა ეხლა წასულია ბაღში, ჩვენი ზურა ჩალათაშვილი, რომელიც მოიტანს ასევე ნაყოფებიან ტოტებს. აქ თრიმლის ფოთლები გვაქვს ბევრი, ჩიტავაშლები გვაქვს ბევრი, ზეთისხილის ტოტები გვაქვს. ნახეთ როგორ გაწითლებულა ჟასმინის ფოთლები. ხვიარა ჟასმინის ფოთლები სულ გაწითლებულა. აქ ნახეთ როგორი ძახველები გვაქვს კონებით, აი წითელი ნაყოფები, რომლებიც ლამაზია, ნახეთ შემოდგომის ფერები. შემოდგომის ფერებია. ნახეთ რამდენი ასკილი მაქვს თქვენთვის მოგროვებული კიდევ, აი. აი რამდენი ასკილი. ზურა ასკილი ნახეთ როგორ გავუკეთე. უი, თეონას რა მოუფიქრებია, ნახეთ რა კარგად მოუფიქრებია. ესე უნდა ჩავსვათ ქოთნებში. გვაჩვენებს ეხლა ზურა როგორ უნდა გავაკეთოთ. მე მგონი თეონასაც გამოუვა ეგ, თეონა შენ უნდა ცადო მე მგონი. აუცილებლად, რა მოდი შეეცადი, აბა. აბა როგორ იცით რა გავაკეთოთ? ჩვენ ეხლა შემოდგომა ცოტა დავიჭიროთ, შევინახოთ და სახლებში წავიღოთ პატარა შემოდგომები. ეხლა ჩვენ მომზადებული გვაქვს თიხის ქოთნები, რომელშიც თეონამ ჩაალაგა ისეთი მასა, ნახეთ ხელით ჩაარჭე. თითები და დაადეთ თითები, როგორია? სველია, ხო? ესე ძალიან არ ჩაყოთ. ესე ძალიან არ ჩაყოთ, არ გეტკიათ. ეს არის ოაზისი, რომელიც დასველებულია სპეციალურად, რომ კარგი და ძალიან ლამაზი კომპოზიციები გამოგვივიდეს. შენ ავაწყოთ, აარჩიეთ თქვენ მასალა, რომელი მოგეწონებათ, უამრავი ფოთოლი მოდი, შენ მოიტანე ქოთანი, აბა თიხის ქოთანი გამოართვ თეონას და ჩვენ ერთად დილა მშვიდობისა, ამასობაში ნაყოფები. ო, ზურამ რა კაი ტოტები მოგვიტანა. რა საოცარი ტოტები მოგვიტანეთ. გამომართვით ბავშვებო. აი ბავშვებო, ესენი გამოვიყენოთ, ნახეთ. აიღეთ ესენი. მოდი დედიკო, აბა მომეცი, ეჭირე. ნახეთ ამ ვაშლებს, თუ დააკვირდებით, პატარა ვაშლის ფორმა აქვს. შეხედე როგორი ფორმა აქვს? თქვენთვის გავამზადებ. ქვია ჩიტა ვაშლა, პატარა ვაშლებია. ნახეთ, ვაშლებია ჩიტებისთვის. ჩიტი საკენკად იყენებს და ამიტომ ქვია ჩიტა ვაშლა. აი ზურა მეორენაირიც მოიტანა, ნახე როგორი კუნწულები ასხია. ნახე როგორია. აი პატარა ვაშლებია, შეხედეთ? და ჩიტები, შაშვები ამას კარგად ჭამენ. თან ახლა კარგად არის გაწითლებული, კარგად ჩანს და ბიჭებო, გამომართვით თქვენ. დროს უფრო უკეთესად გამოჩნდება ხოლმე ჩიტებისთვის. შენ ხო არა გაქვს ფოთოლი შენც გინდა ხო? ეხლავე მოგცემ. ხო, აბა რა აქვს, ჩვენ კატაც გვყავს კურდღელიც და სხვარც. სხვათა შორის. გაჩვენებთ აბა. მოდი ეხლა თქვენ ნუ მოცდებით, ნახე მე უკვე დავიწყე კეთება. ამ პატარა ქოთნებში გავაკეთოთ ისე რომ პატარა შემოდგომა მოვაწყოთ. მოგეხმარები გინდა? ნახე თეონას როგორ მოუფიქრები, ასკილები ჩხირებზე გაუკეთებია. ნახე მომეცი, ლამაზი ფოთლები. შემოდგომის ფოთლები. უთქუნა, მომაწოდე. ფოთლები და ტოტები. გამომართვი შენც ქოთანი, გამომართვი. არა უშავს. მოდი შენ წყალი აქვს და შენ უნდა მოღცე, ხო კიდე? ეხლავე. აი, აი შენ გააკეთე. შენ ქოთანში ჩარგი ეხლა ლამაზად ტოტები, ლამაზი ნაყოფები. გაჩვენებთ ეხლა როგორ უნდა გავაკეთოთ. აი ეხლავე. მან მაკრატელიცაა, ჩემი მაკრატელი, იმ მაკრატელის მოვჭრათ. მაგისთვის არის. აბა, გამომართვი. გამომართვი. არჩიეთ მცენარეები. მოდით გოგოებო აქეთ. ხო, უნდა გავაკეთოთ ლამაზი შემოდგომის თაიგულები. ტოტები აიღეთ. აიღეთ ტოტები. მოდი ჩიტავაშლას ჩავარჭოთ, აი აი აქ ჩაარჭე ეს. აი გამომართვით. ესეთები არ გინდა? ეს პატარა ყვითელი ბურთები. ეს სულ ესე შეინარჩუნებთ ხო, რა კარგად გამოგდის. ძალიან მაგარი ბავშვები ხართ. კი, ჩაარჭე. გამოვაჩინე. გამომართვი ზური. აი ასე. აი ესეც. აი ესე. აქა ყოჩა კარგად გამოგდის. ნი, ნუ გეზარება, აი მოდი ეს ჩაარჭე აქეთა მხარეზე, ნახე. რაც მოგწონს, აიღე და ისე თუ არ გინდა. მოგცე? ჩაარჭე, მიდი. აბა, ესეც ჩაარჭე. შენ მოძებნე ყველაფერი. აბა თქვენთან როგორ გამოდის, ვნახოთ აბა. უჰუჰუ, რა კარგია, რა კარგია. ულამაზესებს აკეთებენ. აი შეგიძლიათ რომელიმეს ეს აღებოთ თუ გინდათ. ნახეთ, დროშებიც უნდა ჩავარჭოთ ბავშვებო. რომელსაც აწერია დამრგო პატარა მებაღემ. მაგალითად. ეს ფოთოლი რომ მოწონს. მეორეს აწერია მომიფრთხილდი, მოუფრთხილდები? რა გინდა აბა? ერთი ჩვენც გვინდა. გამოიღეთ, კი, აი, როგორ არა, მომიარე. მოიცადე შენ თუ ეგ მოგწონს, მოდი გავაკეთოთ. აი რომელი გინდა? რომელი გინდა? ეს ტოტი გინდა? მოდი აბა. გაახარე, მოდი. მოდი ეს. გამიფრთხილდი კი ბატონო. შენ როგორც მოგეწონება ესე გააკეთე. უფ, აქაც რა რა გინდა კაი ტოტებია რა, ლამაზები. წითლები? რა ქვია ეგა ხო, ჯოხზე რომ. აბა თუ გახსოვთ. მოიცადე მოგაწ. რა ქვია, გაიხსენეთ კარგად აბა. გინდა? ვისთვის არის? ჩიტა ვაშლა. ჩიტუნებისთვის არის, ხო? ჩიტა ვაშლა. ჩიტა ვაშლა, აბა. აი, მოდი აქ. მოდი ცოტა ჩავამატებ შენ სახელი ქოთანში რაღაცა გეუბნებათ ცოტა ვისთვისაც არის ეს განკუთვნილი. ყვითელი ფოთლები. ძალიან ლამაზი, აბა მაგისთვის ვართ რო. ლამაზი გამოვიდა. ყოჩახ, რა კარგები გამოგივიდათ. კიდევ ერთი ცალი, კი ბატონო, მოდი. ამ ამბით გავაკეთებთ ჩვენ იმას, რომ თქვენ ცოტა შემოდგომას წაიღებთ თან. რადგან ბარემ აქ შევიკრიბეთ, ორი მცენარის სახელი ვისწავლოთ. რომ შეგხვდებათ აწი ტყეში რომ გაისეირნებთ და შეგხვდებათ რომ იცნოთ ასკილი და ჩიტავაშლა. კარგი? ყველაზე ადვილად დასამახსოვრებელია. აი ასკილის ნაყოფები იცნობ რომ შეგხვდეს? აი ესე და ასეთი პატარა ნაყოფებით რომ შეგხვდებათ მცენარე, წითელი ნაყოფებით, იცოდეთ რომ ამას ჩიტავაშლა ქვია. ჩიტებისთვის არის ეს ვაშლი. ესე იგი სულ ორი მცენარე ვისწავლოთ და ერთიც ნუ შეგეზარებათ, ამას ძახველი ქვია. ესეც ტყის მცენარეა, ველური მცენარეა. სხვას მოგცემ. მშვენიერია. აბა ავწიოთ ქოთნები, დამანახეთ ვინ რა გააკეთა. ოხ, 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 რა. მშვენიერია, მე მგონი ცოტა უნდა ჩამატება ნაყოფებს, რომ არ ჩანდეს ქოთნის ძირი. კიდევ უნდა ჩავამატოთ. დავჭრი და მოგაწვდით. თქვენ შორის რომელი მღერის ბავშვებო? მე მითხრას რომ მღერით თქვენ. აი გამომართვით ვის უნდოდა ნაყოფები? მარიამი? შენ რა ქვია? ნახე, ეს ხო არ ეფემია, მარიამი და ნახე. ეფემია, მარიამი და ქეთი მღერიან. გურის ხო არ დაუძახოთ, მე არ ვიცი სიმღერა და მგონი მოგვეხმარება. დაუძახოთ? მოგვეხმარება. დაუძახეთ რა. გური! გური! გური, მოდი ჩვენთან, მოდი, გური. მოდი. გური გჭირდებით? გვიშველებ. აბა ვინ გამოიძახა? გიტარისტი. გური უნდა გვიმღერო. რა ვიმღერო, ბაღნებო. რადილა თენდეო. რადილა, ო, ე კარგი სიმღერა. მეც ვმღეროდი ახალგაზრდობაში. აბა წავიდა. ჩემი დანა მომეწინა. რადილა თენდება. უფ, რა კარგია. სიმღერა მინდება. ფოთოლთა შრიალი ფრინველთა ხმა. ავწიოთ. სიხარულს პირდება. ვერ მოაგა. გული აი მოდი შენც აწიე, მიდი შენი ნახელავი. ხარობს, ბრუნავს დედამიწა, უღრუბლოთა კრიალა ზღვა, რა გინდა სხვა, ბრუნავს დედამიწა, უღრუბლოთა კრიალა ზღვა, რა გინდა სხვა. მეორე სტროფი როგორ არის? ფრინავენ პეპლები, ათას ვერ გუნდება, თუ გაგიჭირდება დღეს ერთი ხვალ, ასი დაბრუნდება. გული მღერის, გული ხარობს, ბრუნავს დედამიწა, უღრუბლოცა კრიალა ზღვა, რა გინდა სხვა, ბრუნავს დედამიწა, უღრუბლოცა კრიალა ზღვა, რა გინდა სხვა. ყოჩახ. ყოჩახ. რა კარგად მღერია. ყოჩახ. მშვენიერია. ყოჩახ. ბავშვებო, აბა დავანახოთ ერთმანეთს ჩვენი შემოდგომა. უფ, რა კარგია, ყოჩახ. თქვენ პატარა შემოდგომასაც წაიღებთ თან. მორწყავთ, მოუვლით და გექნებათ დიდხანს ზამთრის მოსვლამდე. ისე როგორც გვითხრათ. ისე როგორც გითხარით. ჩვენ გემშვიდობებით, დროებით ხვალ შევხვდებით. მადლობა გური. კი, ეგ ქათმეში შეფარულა მელა. ქათმებს ეჩურჩულებოდა ნელა. შენ მამალო გააჩუმე ერა. შენ დედალო წამომყევი ნელა. ჰე! არაო, არაო, მელა მატყუ არაო, არ წამოვალ არაო. არაო, არაო, მელა მატყუ არაო, არ წამოვალ არაო.